მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ დაგებრუნდებით ისევ PUBG-ს ვიდეოთი. დღეს კიდე ახალი აკაუნთით ვართ რა. და ვისაც გაინტერესებდა ჩემი სენსიტივები, რა არ მიწერდით რა ვიდა. თუ გინდათ, დამიწერეთ მართლა და მართლა გეტყვით ჩემ სენსიტივებს და ჩაიწერეთ. მოკლედ, დღეს რა ახალი აკაუნთით ვარ, წინა აკაუნთით აღარ ვარ რა. მაგ აკაუნთზე შევალ რა და კიდევ ვითამაშებთ რა, მანდ უკვე თამაშებია და აქ უკვე რაღაცა ისე ვიდეოები, ახალი კონტროლები მაქვს რა, ცოტა რაღაცნაირი კონტროლები კი არია და უცნაური, მაგრამ არა უშავ რა. მოკლედ რა, ეს კონტროლები რა, ამოვიღე ერთ-ერთი PUBG-ს ტოპ პლეიერიდან რა, TDM ტოპ პლეიერია რა. ზუგსონასავიც არა, მაგრამ ზუგსონა აჯობებს მაგას. შევდივართ ტრეინ გრაუნდში და მოკლედ ნახეთ რა როგორი სენსიტივი რაღაცა კონტროლებია და ჩემი სენსიტივებს კიდე შეგახსენებთ, ვისაც გინდათ დამიწერეთ კომენტარებში და პასუხს აუცილებლად გაგცემთ. და ამიყვანეთ რა მეგობრებო, მოკლედ 50 გამომწერზე რომ ვითამაშო ისევ ვითამაშო რაღაცა ლაივში გავიდე. აი ნახეთ, აი ეს ამის დაყენება ვისაც გინდათ. მოკლედ რა გეტყვით როგორ უნდა დაყენოთ აი ეს რაღაცა. შევდივართ აქ პირველივეზე, ქვეით აქ არა, შევდივართ აი აქ და სულ ბოლოს ჩამოდივართ და ესე ხო არის და ვაკეთებთ აი ასე. ამას ვაწვევით. და ესე არის რა და ყურეთ აი ეს პირადად მთავარი არის რომ ეს გიყენოთ აი ესე რომ გადაპიკავთ, ხელს რო აუშვებთ ეგრევე გადმოვიკოს ისევ. აი ესა. ნახეთ როგორია. უყურეთ ახლა. აი მოკლედ კაია რა. სულ არაფერს ჯობია. მთავარი არის აი ეს არ დაგავიწყდეთ ხოლმე. აი ამის გამორთვა რა, თორე ნელად დის მე რა. აი ნახეთ. მოკლედ აუცილებლად უნდა გამორთოთ რა. ეხლა მე ესე მარტივად რო ვითამაშო ხოლმე გამქრალი მაქვს რა. ეს ცოტა გაღიავებული მაქვს და ესეც აი. ავემებში დისპეციც არ ვარ. მოკლედ რა ესა. აი როგორი კონტროლები ახლა განახებთ. აი ასეთი. ნახეთ. ეს გამქრალი, ესა და ეს შუაში მიყენია რა. და ეს ჩაცუცქვა ეგ უნდა იყენოს და მოშურებით რომ ხანდახან მებნევა ხოლმე რა თითები და ვაწვევის როლის ნაცვლად ჩაცუცქვას რა და არა და ეგრე არა. და ძლივს დავიმახსოვრე. აი ეს ცოტა გაღიავებული უნდა იყოს, მოიცა უფრო გავაღიავო. აი ესე. რა და მოკლედ აი ეს ყველაფერი გამქრალი მაქვს რა. მიზანი ნახეთ. ნახეთ მიზანი რომ ხეს უნდა იყოს, მაგრამ აი იყოს პატარა მიზანი TDM-ში ვაფშე არ დაგჭირდებათ ესეთ. TDM-ის მოთამაშეებისთვისაა ეს კონტროლები რა. ესე გადავიკავოთ და უცებ. მოიცით რაღაც მინდა მე ჩვენებინა ეს რაღაცა თუ ვინმე თუ იცის რა. მე დიდი ხანია კი ვიცი ეს რაღაცა. აი ეგ რაღაცა რო არის, ქათამი როა, აი ამ ადგილას. აი ამ ადგილას არის, აი იქ არის ქათამი რა და რაღაცა ისაც ძლევს რა ბალახის ფორმა. და განახებთ ახლა. ეგრევე უნდა ახვიდეთ აი. მაგრამ ისინი რო არ მიყენია, მოიცა გავაღიავო აი ისინი ცოტა ხანი. და ხანი ესე იყოს რა, რომ შევცვლი მერე. თუ ესე აქ სხვანაირად ვერ ავალთ. შეიძლება აუ ბევრჯერ ჩავარდებით, ხო ახსენე და მარტო ეგრევე ჩავარდით. აუ რა მჭირს. ხო რა მის ჩავარდი. ადი რა. ზევი ცოტა გამრთულდება, ეგ ვარდები ხოლმე რაღაცა ისე არ ჩასავარდნია და აი ნახეთ აი ეს. ესე და აი ესაც აი ეგ. ეს ჩამოვდივარ ხოლმე და ეს რამე ავდივარ. და ეგ უნდა ავხდი აი. აი ეს. ზევით ადიხარ და ეგ არის ქათამი, ნახეთ უბრალოდ. პაბჯიში ქათამი გინახიათ? გოლდ ქათამი, უბრალოდ უკვდავია მგონი. ნახეთ. ჯიგო. აი ეს რო გითხარით, რა რაღაც არის თუ სკინი. სხვანაირად ნახეთ როგორ უცნაური მოდი. მაგრამ მე ეს მიჩევნია, რატო გადავაკეთე ჩემი სკინი? ვერ დავიბრუნებ მოიცა აბა. ნუ გადავაგდე, კაი დროსია ეხლა. აი და ეს ჩავიცოთ. ვერ ვიცნებთ. არა უშავ. აი იმას თუ მოკლავთ რაღაცა ის არსებობს რა, რომ გრენეიდით ხდება მარტო რა და უცებ აი ეს გრენეიდს დაუგდებთ რა. ესე უნდა გადახდეთ უცებ და უნდა გამოხვიდეთ რა აქედან უცებო. არა. ცადე და არა. და კომენტარებში დაწერეთ რა ამ განახლების მერე ვის გაგეზარდათ FPS-ები რა, ვისაც 45 ქონდა და ეს მგონი რა, მე არ გამეზარდა 45 მქონდა და 45 FPS-ი დამრჩა, ნახეთ. განახებთ ახლა. გრაფიკებში აი. ნახეთ. ულტრაზე მიქაჩავს ისევ. რა ქვია და გონი მარტო Redmi-ში გაიზარდა ესა რა და გამიკვირდა. სულ ყველა ვიდეო იდო რა, რომ Redmi-ში იზრდებაო, აბა აქედან თუ გავარტყავ იქ. ბიზნეს არის. მიზანი არ მიყენიო ვერ ავხედო. მიდი რა. მიზანი სად მიყენა? სად მიყენია მიზანი? ხო, ეს უნდა გამეღიავებინა, ხო, მოიცა. მე მოკლედ ვის მოგეწონათ რა ეს ახლა. ითხარით. ეს ნახეთ უბრალოდ რა მაგარი ესე იზავდა ეგრევე, ნახეთ. ო, როგორ ეხლა ეს ტყუია? ბა, გავაცილე. იდი ავაცილე. იდი ავაცილე. ახტომა. ბანაუ პოპოზაუ როზაი პოპოზაუ მოკლედ რა ვიცი გინდათ აი იმის დაყენება კიდევ შეგახსენებთ როგორ ყენება რა. აი იმას გეტყვით უცებ რა რომ აი გადაპიკვებზე რო ვარ რა უცებ აი ესე აი უბრალოდ უცებ განახებთ აი ესე და ეს რო გაკეთოთ სწრაფად რო გააკეთოს რა. დიდი ხანი ვარ და გჭირდეთ აი ეს პიკვას ესე დაწორა აღება დაწორა რა რომ სწრაფად რო გააკეთოთ აი ესე რო არ მოგიწიოთ მოიცადეთ აი ასე რო არ მოგიწიოთ ეს არა სადაა პიკ სადაა ნუ ხო აი ესე რო არ მოგიწიოთ აი ესე რო არ მოგიწიოთ ეს დიდი ხანი ამას ხომ უნდება ახლა დიდი ხანი აი ეს რა შედიხართ და ეს peek mode არის და hold-ზე აყენებთ. და უცებ უყურეთ, ნახეთ. და კიდევ შეგახსენებთ თუ როგორ ყენდება აი ეს. შევდივართ აქ, როგორც გითხარით და ჩამოდივართ აი ესე. და ვინც რაღაცეები თქვი ეს რა, რომ ამ განახლებაზე ჯიროთ დაგიყენდებათო, მაგრამ არ მიყენდება. მოკლედ აქ როგორ უნდა გავაკეთოთ, ახლა გეტყვით რა, აქ hold-ზე რო დავაყენოთ აი ესა. ნახეთ რას იზავს. ეგრევე უცებ შურება ნახე, მაშინ ესე უნდა ვითამაშოთ. ესე ვერ ვითამაშებ. და ჰოლდზე არ მინდა ამის დაყენება. ჩამოვიდეთ ისევ ქვევით. ეს disable რო არის ესე რა. ეს მიქსერზე. ეს რო არის. უცებ უნდა გადავცვალოთ disable-ზე. და დაგიყენდებათ აი ეს. მოიცა განახებთ რა, თუ არ გიჯეროთ. ნახეთ. აი, ხო. აი, ეს disable-ზე რო არის. არა, მოიცა. როგორ უნდა დავაყენო? წინაზე როგორ დავაყენე? ხო, აი ეს არის. ბოდიშით რა, შემეშალა მოკლედ ეს უნდა დაყენდეს აი ესე. აი ესე ხო არის, აი ეს არ არის. არა, ესეც არის. აბა საძო. ეს რაღაც როგორ რაღაცა უცებ. ნახეთ. რა მინდა მოიცა შევცვალო. სადა როგორ დავაყენია ეს აღარ მახსოვს. ეს შევედი, სულ ქვევით. აი ესაა მგონი. ხო ეგაა. მოკლედ რა. აი ეს არის აი ესე. აი ესე არის და ვაწვევით ენდისეიბლსა და ყენდება ეს. ჩვეულებრივ ყენდება. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო და ვისაც გაინტერესებს ჩემი სენსიტივები, აი აქ არის. მოკლედ არა ეს არ არის, სად არის? არ არის, სადაც ჩვენებს თუ რა არის? აქედან მგონი არ შემილია. ეს სენსიტივებიო. სად არის რა, ხო და აი ჩემი სენსიტივები ვისაც გინდათ არის აი ეს. მოკლედ ვარ ჩემი მეგობრის აკაუნტზე რა და ვისაც დამატება გინდათ რა, უყურეთ რა წერია გეტყვით. მიდი და ეძები ეხლა რა წერია ამას. აი დიდი ასოებით I, C, E, X და ანდრია. და ეს აწერია რა და ვისაც გინდათ გამოგზავნეთ დამატება და დაგიმატებთ. მოკლედ დამიწერეთ კომენტარებში თქვენი სახელები რო ვიღაც სხვა არ მეგონოთ და აუცილებლად დაგიმატებთ. დღეისთვის სულ ეს იყო. მოკლედ ახლა გამოვდივარ PUBG-დან. სულ ეს იყო დღეისთვის და გემშვიდობებით და კომენტარებში დამიწერეთ ვისაც გინდათ ჩემი კონტროლი.